ეხა უნდა ვილაპარაკო YouTube-სა. ესე იგი. უ! ზუგდიცკი გოჭიკა. ზუგდიდური. გოჭის ხორცი. ეხა მას ბოლის სუნი ხო აუა. ხლა დაქარ შევწავ. ეხა დუხო კარი მოწკეპილი შიგნით და ამას კაი დავაბოლებ. ბოლის სუნები რო აუდეს. და შევაგდებ. ხოკაში მანამდე მობრძანით, აბა ჩვენი მოსანთული იყვი დავაგემოვნოთ. ნახეთ. და მოსანთლული ყველი ცხრის პირველად მოუსანთლე და აი ეს ღვინო ქისი ქვევრის უხდება ისე როგორც არაფერი. წითელი ღვინო და ყველი ხო ცნობილია, მაგრამ აი ეს რო უხდება ტყუილია რა. ტყუილია. გაგოჭინა ხევრად მაყალზე და მე გავაგრძელებ დუხოვკაში ღუმელში შეწვას. შიგნიდან კარგად მოიხარშოს. როზმარინი ვასველებდი ერთ ნახევარი საათი მარიცხალში და მოკლედ სუნებია სასწაული. აი ცეცხლი გაუჭდა, რო არ დამეწვას. კარგად იყო. მეჩელა ღუმელი მასა. მოგძალი ხალბატონო. ბოლოთ თუ არ გადავყევით ნებისმიერ საქმეს 100% არ გამოგულოა მარტო შეაგდე ან წამოაცვი შამფურზე და დადი არ არის უნდა ლოლიაობა ყურადღება უნდა გადახვე ისერსაც უკეთა უფორებს რა უცებ აი ეს ძლიერ ცეცხლზე რო როც დადე კეტავს ფოლებს და მე შეგვიდით კარგად იხარშება. ეხა ღუმელშიც ძალიან კარგად უნდა წავიდეს წესით პროცესი. კარგი თქვენ ყოფაბა და ვნახოთ ბოლო რეზულტატი რა იქნება. ახალ ის